უამინდობამ საქართველოში საავტომობილო მაგისტრალებზე პრობლემები შექმნა. შესაბამისი სამსახურები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. ამ ეტაპზე გაწმენდილია ყველა ცენტრალური გზა. სინოპტიკოსების პროგნოზით, გაზაფხულისთვის უჩვეულო ამინდი კიდევ 3 დღეს გაგრძელდება. Თბილისში 3 დღიანი ინტენსიური თოვის შემდეგ დღეს პირველად აღდგა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა ყველა მიმართულებით, თუმცა ჯერ კიდევ დარჩა უბნები, სადაც უხვინალეკის გამო უტრანსპორტობის პრობლემა დგას. Თაცმინდის პარკი, წავკისი, კიკეთი, ტაბახმელა, კოჯორი, შინდისი, სოფელი თხინვალა, ასევე პოლიტოვსკაიას ქუჩა, ცაიშის ქუჩა, ნუცუბიზის პლატოები. ამ მიმართულებით თბილისის მერია და თბილისის ჯგუფი აქტიურად მუშაობენ გზის გასაწმენდნა და როგორც კი გაიწმინდება გზები, ავტობუსები მაშინვე აღადგენენ მოძრაობას. თბილისსა და მის შემოგარენში 12 დღეა თოვს, თუმცა ბოლო 3 დღის უხმანალეკმა მდგომარეობა განსაკუთრებით გაართულა. თბილისის დასუფთავების სამსახური 24 საათიან რეჟიმში მუშაობდა, თუმცა რეალური შედეგი მხოლოდ დღეს დადგა. Ძალიან დიდი პრობლემა შეგვექმნა, იმდენად დიდი, რომ ბავშვები თბილისში სკოლაში ვერ გაუშვი, არ იწმინდებოდა. ორ დღის განმავლობაში ფაქტიურად მოწყვეტილი ვიყავით, აი ყველანაირ, ანუ მაღაზიას, ასე კომუნიკაციას, მანქანა ვერ გამოვიყვანე და ბავშვი ფაქტიურად სამარშრუტო ტაქსი, რომელიც ემსახურება სკოლას, ვერ ამოვიდა, იმიტომ რომ გზები არ იყო. ცენტრალური გზები არ იყო. დღეს ცენტრალური გაწმინდეს, მაგრამ ჩიხები არის, თოვლით სავსე. ამ ეტაპზე გაწმენდილია ყველა ცენტრალური გზა. დასუფთავების სამსახურს მუშაობა მოუწია ერთდროულად რამდენიმე ლოკაციაზე. საჭირო გახდა სპეციალური ტექნიკის დამატება. სპეცტექნიკა ამ დრომდე მუშაობს პრობლემური მონაკვეთების გაწმენდაზე. გაწმენდით სამუშაოებში აქტიურადაა ჩართული ცოცხალი ძალა, იმისთვის რომ არც ერთი მოსახლე არ დარჩეს მოწყვეტილი გარე სამყაროს. გაწმენდით სამუშაოების შემდგომ უყრით ტექნიკურ მარილს, რომელიც აღდგენს თოვს. ტექნიკური ისეთი ძლიერი თოვა იყო, ამას პლიუს იყო ქარბუქი, ინტენსიური თოვა იყო, რომ ესე იგი შედეგი ფაქტიურად არ ჰქონდა. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, სადაც გადაადგილდება ის ქუჩები, ის გზები, ის მონაკვეთები იყოს პირველ რიგში გახსნილი. ამიტომ მთელი რესურსი იყო გადასროლილი, ასე ვთქვათ, ცენტრალური ქუჩების გახსნაზე. უამინდობამ გადაადგილების პრობლემა შექმნა ლისის მიმდებარე სოფლებშიც, სადაც მთელი დღე მუშაობდა სპეციალური ტექნიკა. მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა თოვლის გაწმენდით სამუშაოები, მუშაობს რამოდენიმე ერთეული ტექნიკა, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, თითქმის ყველა სოფელში სოფელთან დამაკავშირებელი გზა გახსნილია. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ნალექიანი და ნისლიანი ამინდი კიდევ 3 დღე შენარჩუნდება. 25 მარტიდან დედაქალაქში უნალექო ამინდი იქნება და ნელ-ნელა ტემპერატურაც იმატებს.